დღეს ახალი სტილი 14 მაისს. წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა კეთილმსახურ მეფეს თამარს, წმინდა ზოსიმე მეორეს, კუმურდოელ ეპისკოპოსს, წმინდა წინასწარმეტყველ იერემიას და ღირსმოწამე ვადა სპარსელს. სოფელი კუმურდო ჯავახეთში, ახალქალაქიდან 12 კილომეტრზე მდებარეობს. კუმურდოს საეპისკოპოსო ტაძარი 10 საუკუნით თარიღდება. მე-11 საუკუნეში კი ბაგრატ მეოთხის დროს მის სამხრეთით კარიბჭე მიუშენებიათ. ტაძარი ნაგებია მოვარდისფრო, ღვინისფერი ბაზალტის ფილით, რომელიც აბულის მთებში მოიპოვება. კედლები თავდაპირველი სახითაა დღემდე მოხსეული, მაგრამ სამწუხაროდ გუმბათია ჩამოქცეული. ტაძარი წარწერების სიუხვით გამოირჩევა. სოფელ არებში აღმოჩენილ 19 საუკუნის ქვასვეძზე მოხსენიებულია კუმურდოს საყდარი, რაც უტყუარი ცნობაა, რომ კათედრალამდე აქ პატარა საყდარი ყოფილა. კუმურდოს საეპისკოპოსო 16 საუკუნეში უკვე დაარსებულა. 506 წელს ქართულ სომხურ ალბანური ეკლესიების კრების ხელმოწერთა შორის იხსენიება კუმურდოელი ეპისკოპოსი იოსები. აქედან გამომდინარე, ეპარქიის დაარსების დრო ისტორიკოსები ვახტანგის ეპოქას, მე-5 საუკუნეს მიიჩნევენ. სავარაუდოდ, წმინდაც ემორჩილებოდა კუმურდოელ ეპისკოპოსს, რომელიც ზემო ჯავახეთის მწყემსად ეწოდებოდა. 35 მღვდელმთავარ შორის იერარქიულად იგი მერვე ადგილზე იდგა, რაც ცხადყოფს, რომ აღნიშნული სამღვდელმთავრო ქვეყანაში სარწმუნოებრივ ეროვნული ცნობიერების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ქვაკუთხედი იყო და მას ეს მისია დღესაც აკისრია. კუმურდოს უძველესი საეპისკოპოსო კათედრის აღდგენა 2002 წლის 17 ოქტომბერს ჩატარებულ წმინდა სინოდის კრებაზე გადაწყდა. საქართველოს სამოციქულო მართლმადიდებელმა ეკლესიამ იმავე კრებაზე წმინდანად შერაცხა ამ ეპარქიის ერთ-ერთი ყვაწლმოსილი და გამორჩეული მღვდელმთავარი ზოსიმე მეორე, ერისკაცობაში ზებედი, რომელიც მე-15 საუკუნის ბოლოსა და მე-16 საუკუნის შუა წლებში მოღვაწეობდა. ღრმა ზებედი მეფე გიორგი მერვის ასულმა სამეფო კარზე აღზარდა. 1515 წელს ყმაწვილმა მონასტრული ცხოვრება აირჩია და ვერა დაიქვეცა. კვლევარები თვლიან, რომ მას იმავე წელს დაასხეს ხელი ეპისკოპოსად, რასაც ადასტურებს კუმურდოს ტაძრის მინაშენზე არსებული წარწერა: ზოსიმე კუმურდოელსა შეუნდოს ღმერთმან, ამინ. ეპარქიაში სასულიერო, საგანმანათლებლო და აღმშენებლობითი საქმიანობის გარდა ზოსიმემ დიდი წვლილი შეიტანა იმ დროს იერუსალიმის წმინდა მიწაზე კათოლიკებისაგან გოლგოთის გამოხსნის საქმეში. ისტორია მოგვითხრობს, რა ღირსეულად იბრძოლეს ქართველებმა შეენარჩუნებინათ წმინდა მიწაზე მოპოვებული უფლებები და მათ ეს შეძლეს წმინდა ზოსიმე ეპისკოპოსის ლოცვით და დახმარებით, რისთვისაც გოლგოთისა და ჯვრის ტაძარში მის სახელზე ორი მუდმივე კანდელი დაკიდეს. აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ მე-15 საუკუნიდან კუმურდოელ მღვდელმთავართა სახელები მოიხსენიება ერთგულების წიგნში, რაც რა თქმა უნდა წმინდა მღვდელმთავრის ზოსიმე მეორის დამსახურებაა. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ.